რამდენადაც არ უნდა გვარწმუნონ, რომ განსხვავებულობა ერთიანობას ხელს უშლის, იმდენჯერ გავაგონებთ მსოფლიოს ჩვენს მრავალხმიანობას. ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა, გვაქვს უთვალავი ფერითა. მრავალგემოვნება იქმნება გაზიარებით, სადაც თავს იყრის ახალიც და ძველიც, თაც და ბარიც, ნაცნობიც და უცნობიც. ჩონგური საქართველოა, სიმები ჩვენ ვართ ყველაო. ჩვენი ცალკეული მოძრაობები ერთმანეთს დაემატება და საერთო ჯაჭვს შექმნის, მიმართულებით იქით, საითაც გვეკუთვნის სვლა. რამდენად განსხვავებულადაც არ უნდა ვასპარეზობდეთ, დამოუკიდებლობაა ჩვენი შერკინების საერთო მიზანი. თითოეული ჩვენგანის ერთობა ქმნის ძალას, რომელსაც შეუძლია ყველაფერი, რაც ერთ ჩვენგანს მაინც შეუძლია და შეუძლია ისეთებიც, რაც ცალ-ცალკე არ შეგვიძლია. რამდენიც არ უნდა თქვან, ჩვენ არ უნდა ვიყოთ ერთნაირები, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიყოთ ერთად. ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს, საქართველო აერთიანებს მრავალფეროვნებას. საქართველოს აერთიანებ შენ.